მშვიდობისა. პირველი სეზონის შემდეგ ეთერში დასაბრუნებლად ვფიქრობ ყველაზე სასიამოვნო და სასწაულების მოლოდინით ახსავსე საღამო შევარჩიეთ და ტელეკომპანია გურია TV ახალი 2018 წლის შემოსვლას სწორედ გადაცემა წიგნის ემოციის ეთერით გილოცავთ. გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს, წარმატებებს, ჯანმრთელობას და რაც მთავარია, საუკეთესო ლიტერატურას წლის მანძილზე. ჩვენი ტელევიზიისთვის და ჩვენი გადაცემისთვის ცხადია პირველ რიგში თქვენი სახით ერთგულ მაყურებელს ვისურვებდით, რადგან დამეთანხმებით ეს ნებისმიერი ტელევიზიისთვის და ნებისმიერი გადაცემისთვის ნომერ პირველი და უკონკურენტო სურვილია. ჩვენი დღევანდელი გადაცემა თავიდან ბოლომდე საახალწლო განწყობით არის სავსე და ეს ის გამონაკლისი შემთხვევა, როდესაც ლიტერატურაზე ყველაზე ნაკლებად ვსაუბრობთ, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ საყვარელ და ძირითად თემას არც დღეს ავწდებით. დღესაც ტრადიციულად ვიმყოფებით ჩვენს საყვარელ კაფეში, ლიტერატურულ კაფეში 8+1, რომელიც დღეს საახალწლოდ კიდევ უფრო შთამბეჭდავად გამოიყურება და მასპინძლობთ ამჯერად არა ერთს, არამედ უამრავ სტუმარს. დღეს ჩვენს გვერდით არიან ის ადამიანები, რომლებიც წლის მანძილზე იღებდნენ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში, ასევე ოზურგეთის შემოქმედი ადამიანები, ოზურგეთის კოლორიტები და იმედია დღეს ძალიან საინტერესო და სასიამოვნო საღამო გამოგვივა. რაც შეეხება პირველ სტუმარს, ადამიანი, რომელიც დღეს უნდა წარვადგინო პირველ სტუმრად ჩვენს გადაცემაში, პირველი სტუმარი არის ჩვენი პირველი გადაცემის, როცა ვიწყებდით გადაცემას წიგნის ემოცია. თუ გახსოვთ, მაშინ მან ძალიან შთამბეჭდავად ისაუბრა სამ მუშკეტერზე, ეს გახლავთ ბატონი კახავასაძე და მისი პირადი დამოკიდებულების და პირადი გულშემატკივრობის გამო ის შეიძლება ითქვას დღეს ჩემთან ერთად ჩვენი გადაცემის მასპინძელია. მოგესალმებით ბატონო კახა. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად იმყოფებით, გილოცავთ ახალ 2018 წელს და გვაინტერესებს როგორია ახალი წელი თქვენთან. პირველ რიგში როგორი მოლოდინები გაქვთ, როგორი ტრადიციები გაქვთ საერთოდ და იმედია ამ წიგნიდან თუ გამოვალთ, ფრანგული დახვეწილობა და მუშკეტერული შემართება გაქვთ საახალწლოდ. მოგესალმებით. გილოცავთ ყველას მშობა ახალ წელს და აუცილებლად ძალიან კარგი რომ ეს ტრადიცია აღდგა. დებეგურიამ აღადგინა ეს მილოცვა სატელევიზიო, ძალიან კარგია და მე ახალ წელთან დაკავშირებით ძალიან ბევრი კარგი სასიამოვნოს გახსენება შეიძლება. ტრადიციულად ახლა ოზურგეთში ვხდები, ან თბილისში ტრადიციულად სულ აქ, მაგრამ არც მომწევია. რაიმე ისტორიას მოგყვებით ან გაიხსენებდეთ, როგორი განწყობოდა წელს. თან ჩვენთან ერთად მასპინძელი ბრძანდებით დღეს ფაქტიურად ჩვენი გადაცემა. განწყობა ცეთი კარგი ხალხი დავინახე ახლობლები ეგერ აცნობები, უცნობები, რა ვიცი, განწყობა შემექნა კარგი. აქ მოსვლით, იმიტომ ამ ტერიტორიაზე 8+1-ში ყოველთვის მოწინავე და ძალიან კარგი იდეები ხორციელდება და თვითონ ინტელექტუალები იკრიბება და რა ვიცი, შეეული ხალხი ხდება, დიდის და პატარას და რა ვიცი, განწყობა კარგი მაქვს ამ წუთას. აქედან თუ გამოვალთ. რაც შეეხება იმ ახალ წელს, რომელიც ყველაზე მეტად დაგამახსოვრდათ. რავი, ძალიან ბევრი იყო ასეთი ახალი წელი, მაგრამ ერთი საინტერესო ის იყო, რომ ალბათ ჩემი მაშინ დაუჯახებული არ ვიყავი და მომავალი სიმავრი გავიცანი სასიმავრო და 5 წუთში სუფრაზე აღმოვჩდი და დილამდე ვიქეიფეთ, ანუ დავზმაგაცდით იმ დღესვე. ანუ ეს ახალი წლის ღამეს იყო. დიახ, წინასწარ და ყველაზე სასიამოვნო ისტორია თქვენს ცხოვრებაში ალბათ მაგ დღეს დაიწყო. შეიძლება ასე რატო სხვასაც ექნება და ან ბევრი გასახსენებელი ხა თქვენ სამი მუშკეტერი ახსენდა და მე ტრადიციულად არ უხვევ ამ გეს. ანუ მუშკეტერულათაც აღნიშნავდით დილამდე ჭიქებით, კეიფით, დაშნებით, შამპანურის ბოთლებით. ასე შემდეგ და ულოცავდით ყველა სამეგობროს, ტრადიციულად რამდენიც მე ცოტა მოიკლოეთ ციფრო ახლა პატარასაკი აღარ გვაქვს. ყველასთან ჩამოვიარდით და ბოლოს რაღაც სადაც შეჩერდებოდ, გათენდებოდ და იქ ვამთავრებდით ამ კეიფს და ძალიან კარგი ტრადიცია იყო ეს. სტუმარი, რომელიც ბატონი კახა შემდეგ უნდა წარვადგინო, არავინ მიწყენს თო ვიტყვი, რომ ჩემთვის გამორჩეული რესპონდენტია. გამორჩეულია თავისი ლიტერატურული არჩევანით, მაშინ როცა ის ჩემს გადაცემაში იყო, გამორჩეულია ასევე თავისი ემოციური სიღრმით, როცა მან ამ გადაცემაში ისაუბრა იმ წიგნზე, რომელიც ორივე ჩვენგან ძალიან გვიყვარს. ეს გახლავთ ქალბატონი დოდო დონაძე, რომელთანაც მექნება შეკითხვაც, თხოვნაც, მაგრამ მანამდე ალბათ მოგვილოცავს ახალ წელს. საღამო მშვიდობისა. გილოცავთ ყველას ახალ წელს. ძალიან გამიხარდა რომ დამპატიჟეთ საახალწლო გადაცემაში.
ადრე გამიხარდა რომ დამპატიჟეთ წიგნის ემოციაში, იმიტომ რომ არასოდეს არ მიმიღია მონაწილეობა ასეთ გადაცემაში და მე ვფიქრობ რომ განსაკუთრებით იმით იყო ჩემთვის ეს საინტერესო რომ აი ჩემი საყვარელი ავტორის შესახებ ვისაუბრე. არა მარტო წიგნის ჰაინრიხ ბიოლი იყო ჩემთვის აი ძალიან საინტერესო და ასე ვთქვათ ძვირფასი ავტორი თავიდანვე. დღევანდელ საღამოს ასევე ამ ემოციით მოვედი, იმიტომ რომ ისეთი ადამიანები არიან შეკრებილი, ვისაც უყვარს წიგნი, ვინც აფასებს ძალიან წიგნს, ყველას მინდა უსურვო, რომ გქონდეთ წინა წელზე უკეთესი წელი, უფრო წარმატებული, უფრო ბედნიერი, სიხარულით სავსე და არა მარტო სიხარული, წიგნის ემოციით სავსე ყოფილიყოს ეს წელიც. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთვისაც სასარგებლო სურვილია ჩვენი გადაცემისთვისაც ეს ნამდვილად და ერთი კითხვაც მექნება რა ახალ ლიტერატურაზე საუბრობდით და ახსენეთ ბიოლი საერთოდ როგორ გონიათ რაიმე საერთო თუ აქვს ახალ წელს და ლიტერატურას მაგალითად მე ვფიქრობდი ამას წინათ და ვფიქრობ რომ ალბათ მოლოდინი აქვს თქვა ნუ წიგნისგანაც ელოდები და ლიტერატურისგანაც ყოველთვის გაქვს რაღაცა მოლოდინის განცდა და მოლოდინის შეგრძნება და ასევე არის ყოველი ახალი წლის დასაწყისში თქვენ როგორ ჩემთვისაც ასეა იმიტომ რომ აი ახალი წელი რომ მოდის ყოველთვის მახსენდება ხოლმე ის რომ ყველა აქ არის და მაინც კარი ჰება სპინძელო დატოვე ღია დარჩენილია ის ერთი სკამი იქნება ვინმე მოვიდეს გვიან ასე რომ მაინც ლექს უკავშირდება ხოლმე და რაღაცა ემოციით მაინც ყოველთვის გინდა რომ აი სასიამოვნო კარგი პოეტური გაიხსენო ამ დღეს იმიტომ რომ ახალი წელი ისეთი დღესასწაულია ყველა დარც რომ ავიწყებს ადამიანს ნამდვილად და ალბათ ეს ის დღეა როცა დარდის ადგილი ყველაზე ნაკლებად არის ხოლმე რახან ლექსიდან სტრიქონი წაიკითხეთ ხომ არ წაგვიკითხავდით რამეს დღეს ჩვენი მაყურებლისთვის ჩვენი სტუმრებისთვის რომლებიც დღეს გადაცემაში არიან აუცილებლად კი და უთხრა მაყურებელს ვინც არ იცის რომ ქალბატონი დოდო არაჩვეულებრივად წერს იცნობს არც თუ ისე პატარა წრე მაგრამ იმედია რომ მისი ლექსები და მისი შემოქმედება კიდევ უფრო პოპულარული გახდება ეს ლექსი არასოდეს არ წამიკითხავს მას ქვია დაბრუნება და მიხარია რომ აქ ბევრი ისეთ ადამიანს ხედავ რომელიც მოისმენს ამას ძალიან მინდოდა რომ მათთვისაც წამეკითხა უდესმე მე დავბრუნდი საიდანაც მუდამ ბრუნდები პურის ყანიდან სესუმზირის ყვავილებიდან წყაროებიდან სიმღერებიდან და ყველაფერს ვიწყებ თავიდან თმაში ჩარჩენილ თივის ღერებს უხმოდ ვიშორებ და მეწვის ზურგი რადგან მთელი გზა მზე მომქონდა ძველი ზურგჩანთით არა და არა გთხოვთ ქურდობათ ამას ნუ ჩათვლით არც მიფიქრია ვინმეს გაძარცვა მზეს ვიპარავ მხოლოდ ხანდახან და ისიც ჩემს წილს რომ სულში მენთოს დღეა თუ ღამე ამ დამწვარ ზურგს კი ეშველება ბატონო რამე ტკივილს მოვითმენ და შენ მოგწერ გარდასulis ფერსა და ხიბლზე ასე ურჩი და თმა შეკრეჭილი ყველა თარა შემხვარის ჯიბრზე მე დავბრუნდი მე იქიდან მუდამ ბრუნდები პურის ყანიდან სესუმზირის ყვავილებიდან კავაბატადან ხიმენესიდან და ყველაფერს ვიწყებ თავიდან ამოვალაგებ ზურგჩანთიდან მზეს და დროისგან ფერფლად ქცეულ ცისფერ ვარსკვლავებს შენც ხომ ინახავ ასეთ რამეებს და ხომ გაწვალებს დროის დინება დარდის მდინარეს ისე მიაქვს ყოფნის ხალისი ერთხელ იქნება დაიხშჩო კიდეც რადგან არავინ ამ მდინარეში ცურვა არ იცის არც მე არ ვიცი თუმცა ხანდახან მღრიე მდინარე გამომრიყავს უცნობ კუნძულზე პურის ყანებში სესუმზირებში ზეცის მახლობლად სადაც სიზმრები ფერადდება ქარის ჩურჩულზე მერე დრო გადის და ერთხელაც ღამით მძინარე გამოფხიზლდები და გაურბივარ შორს კუნძულიდან სიხარულისგან რადგან გრძნობ ისევ როგორ მიხმობს დარდის მდინარე ხოდა ბრუნდები ნაქურდალი მზით და სურნელით პურის ყანების ზესუმზირის ატმის ყვავილის მოვიგონებ და სიხარულის სხეულს დაივლის რომ სადღაც ჩემი ქვეყანა მაქვს თეთრი კუნძული და იმ ქვეყნიდან მოტანილი სისხლის შუბით განიგმირება დარდის ურჩხული ჩვეულებრივი იყო და იმედი აპლოდისმენტებიც ძალიან დიდი მადლობა მით უმეტეს როცა ეს ლექსი პირველად წაიკითხეთ და ესე ფართო საზოგადოების წინაშე
რაც შეეხება მომდევნო სტუმარს, მომდევნო სტუმარიც ჩვენი აი ამ მაგიდასთან ზის, რომელთანაც ახლა ამ წუთას ვიმყოფებით. ეს არის ძალიან არაორდინალური პიროვნება, მეთქი ასე აღვნიშნე მაშინ, როცა ის ჩემი გადაცემის სტუმარი გახლდათ, რჩება ასეთად და ამისთვის ძალიან ბევრი მიზეზი არსებობს. მოკლედ რო ვთქვა, მას ეჭვიში აქვს ყველა იმ შეხედულებაში და ყველა იმ ღირებულებაში, რომელსთან დაკავშირებითაც ჩვენ თითქოს ყველანი დიდი ხნის წინ შევთანხმდით. ბევრი რომ არ გავაგრძელო, ეს გახლავთ ბატონი თემურ კილაძე, რომელიც იმედია ჩვენთან საუბარს ახალი წლის მოლოცვით დაიწყებს. მოგესალმებით ბატონი თემურ. იმედია მოგვილოცავთ. ეს მაინც იქნება ტრადიციული. ნამდვილად გილოცავთ ყველას, მრავალს დასწრებოდეთ, ბედნიერი სულ გაყვავებულ ქვეყანაში გეცხოვროთ. გეცხოვროთო თუ გვეცხოვროს? გეცხოვროთ, იმიტომ რომ ყველას თავისი ქვეყანა იქნება და არა ასავალდებულო ყველა ერთ ქვეყანაში ვიცხოვროთ. ეს უფრო ფართო განხილვის და სხვა გადაცემის თემა არის, მე მგონი. თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც მე მგონი უფრო მეტი წელი გაქვთ გატარებული საზღვარგარეთ და არა საქართველოში. დარწმუნებული ვარ, ასევე იქნებოდა ძალიან ბევრი ახალი წელი, რომელიც ჩვენი ქვეყნის გარეთ გაატარეთ და მე მგონი ეს ქვეყნებია ძირითადად იტალია და ხორვატია. რუსეთიც იყო ბევრი. საინტერესო იქნება თქვენი აღქმა და თქვენი მოყოლილი ისტორია საზღვარგარეთ გატარებულ ახალ წელზე. როგორ ხვდებიან? როგორ ხვდებიან ზოგადად ტრადიციები, ყველამ ვიცით, მაგრამ აღქმა დღესასწაულის, აღქმა ახალი წლის, ხომ მგონია ყველას, რომ მთელ მსოფლიოში ერთი და იგივეა, მაგრამ დამოკიდებულება მაინც იქნებ რაიმე ნიშანდობლივი გაიხსენოთ, ან რომელიმე კონკრეტული ისტორია. როგორ გითხრათ ახლა, ალბათ ასეთი აუზაურით არ ხვდებიან, როგორც საქართველოში ხვდებიან. ახალ წელს უფრო დაწყნარებულად ვიდრე ჩვენთან. სროლა გამორიცხულია და საერთოდ კრიმინალად ითვლება. უმრავლესობა როგორ იქცევა ახლა თაობას გააჩნია. ახალგაზრდები გამოდის მოედანზე იმ საღამოთი და მშვენივრად ირთობს თავს. სხვა თაობა მიდის სხვა ქალაქში. სასტუმროებში მიდიან, ექსკურსიაც გამოდის და დროს გატარებაც დამოუკიდებლად სადღაც შეიკრებება 5-6 სამეგობრო და ჩვენ ასე ვაკეთებდით ყველა შემთხვევაში, სადაც ცხოვრობდით, იქიდან მივიდიოდით სხვა ქალაქში და ბევრი კაი ქალაქი მაქვს მასე ცხოვრებაში ნანახი. როდესაც გირჩევნიათ ხოლმე ახალ წელს შეხვდეთ საქართველოში თუ იმ ქვეყნებში, სადაც გიცხობ მინდა ვიყო და სულ ერთია სად ვიქნები. მართალი ითხრა. კარგი ახალი წელი სად გინდათ რომ გქონდეთ? კარგი ახალი წელი მინდა მქონდეს იმ ადამიანთან, ვინც ჩემთვის არის ძვირფასი და სად იქნება რა აქვს მნიშვნელობა. ძალიან დიდი მადლობა. როგორც უკვე აღვნიშნეთ და გადაცემის დასაწყისში ჩვენს გვერდით არიან ის ადამიანები, რომელთა გარეშეც არც ერთი ღონისძიება და არც ერთი დღესასწაული ოზურგეთში არ მიმდინარეობს და არ ჩატარდება ხოლმე. ისინი სასიამოვნო მუხტს ძენენ ნებისმიერ გარემოს, სადაც ისინი მოხვდებიან ხოლმე. მე წარმოგიდგენთ კვარტეტ ჰარმონიას და ტრიო ქალაქურს. მოგესალმებით ბატონებო და ქალბატონებო. გილოცავთ ახალ 2018 წელს და იმედია თქვენც მიულოცავთ ახალი წლის დადგომას ჩვენს მაყურებელს. სრულიად საქართველოს ულოცავ ახალ წელს, შოუბა კალანდას, უსურვებ ბედნიერებას, ხვავს, ბარაქას, ულევს სიხარულს და სიყვარულს. გაიხარეთ, გამრავლდეთ და გაძლიერდეთ. გილოცავთ ყველას, ჩემო მეგობრებო. ფეხ ბედნიერი ყოფილიყო. მას ვარსკვლავების ჭრაქები გზას უნათებენ შორიდან მოვარდა ეტლინაკები ახალი წელი მოვიდა მოვარდა ეტლინაკები ახალი წელი
მომაქვსეობა მრავალი შეყვარებულთა მოწილი მომაქვსეობა მრავალი შეყვარებულთა ახალი წელი მოვიდა სტუმარი, რომელიც ახლა უნდა წარვადგინო, გადაცემის დასაწყისში რომ აღვნიშნე, 3 კატეგორიის სტუმარი გვყავს თქო დღეს, 3-ვე კატეგორიას აკმაყოფილებს, მე მგონი. ის არის არაჩვეულებრივი ექიმი. ეს გახლავთ ბატონი დათო მდინარაძე. მოგესალმებით ბატონი დათო. გილოცავთ ახალ 2018 წელს, როგორი განწყობა გაქვთ, როგორი მოლოდინი გაქვთ? მეც გილოცავთ. განწყობა ძალიან კარგი. და მე ვთვლი რომ რაღაც 2018 წელს ჩემი ქვეყნისთვის, თითოეულ ჩვენთაგანისთათვის იქნება კარგი ღმერთის წყალობით. ჩვენც უნდა ვეცადოთ, რომ გავილამაზოთ ცხოვრება და ასე რომ ურთიერთშეთანხმებით 2018 წელი იქნება ყველასათვის ბედნიერი და კარგი. ეს ნამდვილად არის ჩემი სურვილი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ჩემი ქვეყანა, მინდა რომ მთელი საქართველო, ყველა ადამიანი, რომელიც საქართველოს ცხოვრობს, იყოს ბედნიერი და გახარებული 2018 წელს. ძალიან დიდი მადლობა. რაც შეეხება ახალი წლის ტრადიციებს, როგორი ტრადიციები გაქვთ ოჯახში, როგორ ხვდებით ხოლმე, გაქვთ თუ არა რაიმე განსაკუთრებული რიტუალი, ან ხო არ გაიხსნებით რომელიმე ახალ წელს, რომელსაც ოჯახთან ერთად შეხვდეთ, ან გარეთ შეხვდეთ, მაგრამ თქვენთვის იყო განსაკუთრებულად დასამახსოვრებელი და საინტერესო. კი, იყო ერთიც და მეორეც, მაგრამ უმეტესად სახლში ხვდებით ახალ წელს. ჩემი ოჯახი ნელ-ნელა რიცხობრივად მატულობთ, ბაბუები მემატება და აი ეს განცდა რომ დაუშვათ ჩემი ოჯახი ძალიან სავსეა ამ წუთას სუფლის წყალობით. ამიტომ ეს ნოსტალგია შვილიშვილები უმეტესობა თბილისშია და ჩამოსვლის ეს დღე ჩვენთვის არის ძვირფასი, იმიტომ რომ ვიკრიბებით ერთად და მაინც განსაკუთრებული დღეა, ახალი წელი, ახალი განცდები, ახალი ფიქრები და სურვილები, რომ 2018 წელი კიდევ უფრო ბედნიერი იყოს.
თითოეული ჩვენთაგანისათვის და ჩვენი ყველა კეთილის მოსურნესათვის. ვიკრიბებით ერთად, მაგრამ არის პერიოდები, რომ საბედნიეროდ გურიაში ორი ახალი წელია, ხო, ერთი კალენდა, მეორე ახალი წელი და კალენდას ყოველთვის ვცდილობ, რომ ვიყო ჩემი მეუღლის სოფელში ჩოხატაურში და იქ საოცარი განცდებია, რა სულ სხვანაირი ატმოსფეროა, სხვანაირად ხვდებით. მომობენ რომ ყველაზე ნამდვილი გურია ჩოხატაური. ხო და ვიხსენებ და მახსენდება ანა კალანდაძის ლექსი და მე ვიხსენებ ჩახლარ თულღობეს სერებს თოვლიანს ხმობდა მამალი გურიის სოფელს ყებდა თოვლია იდგა ბერმუხა ღამის მთევარი თოვლში ნაბდით და დილით მისდევდა სერზე მწევარი ნაკვალევს ნადირთა ქარი თვრებოდა ღვინით ნაკებით გწნეულ მარანთან შემოდიოდა ჩიჩილაკები ჩვენში კალანდა აი ეს ლექსი რო წავიკითხე სუსტად ანალოგიური ჩოხატაურში მაგ ნანახი კალანდა დღეს ხო გაცოცხლებული ლექსი აი ზუსტად ყველა დეტალი და ყველაფერი და ამიტომ რა ვიცი მე მინდა რომ ყველა ადამიანმა ეს დღე განსაკუთრებით აი ახალი წელი გაიხალისოს და დაიბედოს ბედნიერება რა და აუცილებლად მათ ოჯახებშიც მივა ბედნიერება იმედია ასეც იქნება და იმედია რომ მართლაც ეს წელი ყველა ჩვენგანისთვის და ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის და მთელი მსოფლიოსთვის იქნება წარმატებული ბედნიერი და მშვიდობიანი რაც მთავარია. თვითონ ამ გადაცემასთან დაკავშირებით მინდოდა 2-3 სიტყვა მეთქვა. ეს ძალიან კარგი გადაცემაა ზოგადად. მე ვფიქრობ რომ ეს გადაცემა ძალიან ფართოდ უნდა გაშუქდეს, უნდა ნახოს ახალგაზრდობამ, იმიტომ რომ ეს უდავოა და ალბათ ეს აქსიომაა რომ თქვათ განათლებული ერი არის წინსვლა ქვეყნის და ვერასდროს ვერ დამარცხდება ეს ქვეყანა სადაც განათლება საკმაოდ კარგია და როდესაც სახელმწიფოს აქვს პრიორიტეტად დასახული რომ ერი იყოს განათლებული ყველა ადამიანი იყოს განათლებული და ჩვენ ეს სურვილი ახალგაზრდობას უნდა გაუჩინოთ რომ ეს განათლება მიიღოთ რაც შეიძლება მეტი წაიღონ სკოლიდან უმაღლესი სასწავლებლიდან და მაშინ ცხოვრება გარანტირებული ექნება მომავალ თაობაზე. წიგნის ემოცია ამის საფუძვლებს იძლევა და მე მინდა რომ განვითარდეს ეს გადაცემა და ნამდვილად ველოდები რომ ეს გადაცემა კიდევ უფრო განვითარდება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო და თუ ამ სიტყვებისთვის მაშინ როცა ჩვენ ამ გადაცემას ვქმნიდით ერთ-ერთი მთავარი მიზანი სწორედ იყო ეს რომ ჩვენი პატარა თუნდაც მცირედი წვლილი შეგვეტანა განათლების საქმეში იმიტომ რომ ვფიქრობ მართლაც ნებისმიერი პროგრესის საფუძველი აუცილებლად უნდა იყოს განათლება. ჩვენი მომდევნო სტუმარი არის ვლადიმერ ხავცასი. ადამიანი, რომელიც უყვარს ყველას და ადამიანი, რომელსაც უყვარს ყველა. მას ყავს ყველა თაობის მეგობარი, მე ეს ვხედავ და ვთვლი და ძალიან აქტიური, ძალიან სასიამოვნო და ძალიან საინტერესო ადამიანი და რაც მთავარია, ის ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ რამდენიმე თვის წინ, ალბათ ახსოვს ჩვენს მაყურებელს. ვლადიმერ, მოგესალმები. გილოცავ პირველ რიგში ახალ წელს. გილოცავთ მშობა ახალ წელს და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. რაც შეეხება განწყობას როგორი გავს? განწყობა, კარგი განწყობა მაქვს ძალიან და რა ვიცი ვემზადები ახალი წლისათვის და რა ვიცი. ახლა აღნიშნე რომ ძალიან ბევრი მეგობარი ყავს და ზოგადად აქტიურობით და ადამიანებთან ურთიერთობით კომუნიკაციით ძალიან გამოირჩევი ბევრისგან. მაინტერესებს რა განსხვავებებია ზოგადად? მაშინ როცა ძველი თაობის წარმომადგენლები ხვდებიან ახალ წელს, ან ახალგაზრდების აღქმა როგორია ამ დროს? ანუ ხედავ თუ არა ამ შემთხვევაში განსხვავებას? ან ხوار ურჩევნიათ ხოლმე ზოგადად ახალ თაობას რაღაცნაირად გაემიჯნონ ამ შემთხვევაში მათ მამებს თუ პირიქით ახალი წელი აერთიანებს ხოლმე? არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, არ ამგონი რამე ისეთი ძალიან განსხვავება იყოს. მე მაგალითად ძალიან მიჭვეულ ანუ ის უფრო ტრადიციული ის მეჩვენა რა თქმა უნდა ოჯახში. მე რა თქმა უნდა, ოჯახი და მე რა თქმა უნდა მეგობრებთან ერთად გავდივართ და როგორია ხოლმე ამ მეგობრებთან გატარებული ახალი წელი რაიმე ისტორია ხوار გახსენდება რომ მოგვიყვე? არც სიმართლე გითხრა ხა ისეთი განსაკუთრებული რაღაც ყველა ახალ წელს თავისი ის აქვს რა გადებითი და სიმართლე ხა არ მახსენდება რამე ისეთი განსხვავებული. თითქმის ერთნაირი დაახლოებით. და ბოლო კითხვაც რაიმე ძირითადი სურვილი, რასაც ისურვებდი რომ 2018 წელს ასრულდეს თუ ძალიან საიდუმლო არ არის რა არის ძირითადი სურვილი ლადუნახავთ? ნუ ჩემი პირადი რა თქმა უნდა ჯანმრთელობას ეხება. ანუ დანარჩენ ყველას, რა ვიცი, ყველაფერი ის სურვილები რაც გაქვთ ცხოვრებაში უფლისწყალობით ყველაფერი აბსოლუტურად ჩვენს გვერდით არის ანსამბლი რეხეული, გოგონათა ანსამბლი, რომელიც ხმათა არაჩვეულებრივი ჰარმონიით ალამასებს დღევანდელ საღამოს და ახალი წლის პირველ დილას, თუმცა იქამდე ვიდრე ისინი იმღერებენ, იმედია მოგვილოცავენ დღევანდელ დღეს და ახალ წელს.
მოგილოცავთ 2018 წელს, მიულოცავთ სრულიად საქართველოს და განსაკუთრებით ჩვენს გურიას და დღევანდელი ჩვენი სიმღერით გამოვხატავთ სწორედ ამ განწყობას და მილოცვასაც. დღევანდელი ჩვენი სიმღერა გახლავთ ჩვენი ოზურგეთელი ქალბატონის, ძალიან ნიჭიერი ქალბატონის თამილა ბურჭულაძის ახალი სიმღერა და ჩვენ ყოველწლიურად ანსამბლი რეხეული ვცდილობთ, რომ ახალი სიმღერით მიულოცოთ ახალი წელი ჩვენ საქართველოს და ერთ-ერთი გახლავთ დღევანდელი სიმღერაც, რომელიც ვფიქრობ, რომ ძალიან ლამაზია და ამაში ალბათ თქვენს დარწმუნდებით. მადლობა თამილას ამ სიმღერისთვის. ასევე გვყავს ორი ძალიან მნიშვნელოვანი ქალბატონი ჩვენს გადაცემაში, ქალბატონი მზია ვაშალუმიძე და ქალბატონი ლია ურუშაძე. ორივე ძალიან საყვარელი რესპონდენტები არიან ჩემი. მოგესალმებით ქალბატონებო, გილოცავთ ახალ წელს ბრალს დაესწარით. მოდი ქალბატონი მზიასგან დავიწყებ. ის არის ადამიანი, რომელიც ეკუთვნის იმ იშვიათ პედაგოგ და რიცხვს, რომელიც უყვარს მოსწავლეების ყველა თაობას, განურჩევლად მათი მოსაზრებებისა. მე მგონი ეს ყველაზე დიდი ჯილდოა პედაგოგისთვის. და საინტერესოა, ხوار გაიხსენებდით თქვენს მოსწავლეებთან ერთად გატარებულ ახალ წელს. ან ზოგადად სკოლასთან მიმართებაში ახალი წელი როგორ მოდის, როგორ აღიქვამთ? დარწმუნებული ვარ, ეს არ არის ხოლმე ყოველთვის ოჯახური დღესასწაული, როდესაც პედაგოგი ხარ და როდესაც სკოლის დირექტორი. რა თქმა უნდა, ახალი წელი ტრადიციულად არის ოჯახური დღესასწაულიც, მაგრამ არც მთლად ოჯახური დღესასწაული. ბავშვობიდან მოყოლებული განცდა
ამას აქშიც თანმდევს და დეკემბრის დასაწყისიდანვე უკვე საახალწლო განწყობა მოდის და ვცდილობ ეს განწყობა ბავშვებს არ სჭირდება ჩემგან მიმართულების მიცემა, მაგრამ უკვე დასაწყისიდანვე და მათთან ერთად ჩაბმული ვართ ვემზადებით დეკორაციების, ღონისძიებების მოწყობაში და რამდენადაც მხიარული, ემოციური, იმედებით დატვირთული იქნება ჩემთან სკოლაში ახალი წელი, ასეთი განცდა მაქვს, რომ ასე იქნება ალბათ მთელს ქვეყანაში, რამდენადაც ბედნიერი იქნება ჩემი მოსწავლეები, ახალი წლის სამზადისში იმდენად ბედნიერი განცდა დაებედებათ ალბათ მათ და ალბათ სანამ ეს განცდა ეს მარადიულად მაინც მიმაჩნია რომ ახალი წელი არის ახალი ემოციების და ახალგაზრდობის ახალი ენერგიის და ახალი წიგნების ემოციებისაც რა თქმა უნდა თუ ნებას დამრთა ყველა თქვენი გადაცემის მონაწილეს, ჩვენს ქალაქს, ჩვენს რაიონს, მთელ საქართველოს მინდა ერთი ლექსით მიულოცო ახალი დამდეგი ახალი წელი. წავიკითხავ თუ შეიძლება. ბეღურას ფრთებ ქვეშ შეიყუჟა ქრისტესრობის თვე. გამოთხოვების ტკივილია წუთი ყოველი. დღეს უკანასკნელს მიაცილებს ფანტელთა თოვა. პირველის მოსულას იმედით და რწმენით მოველი. ახალშობილის სურნელისდის ახალ წლის დილას თითქოს დაუცხრა ჭირვეული გუშინ ტაროსი დიდი სინათლის დასაწყისად დაიმედებად გადააფარა დედამიწას თეთრი სამოსი. რას დამჭიკჭიკებს ჩიტბატონა წიფლის ტოტიდან, რაზე რაკრაკებს ოჭვათოდან ყინულის წვეთი ან ვარსკვლავებით მოჭედილი კაბადონიდან სანზალაკივით ზეციური ხმარად ჩამესმის. გულს მტლად ედება ღვთაებრივი ლოცვა ვედერება, მეც კვერს უკრავდა ვიაჯები არსთა გამრიგეს და ჩემს სამშობლოს, საგაზრდილოს, სათაყვანებელს, ამ ჩემს სურვილებს უსათუთეს ლოცვად ურიგებ. გზა და გზა, კარდაკარ ფანტავდა ვატან ქარს, იმედებს, სურვილებს თქვენამდე მოსაღწევს. ერთობას უღალატოს, სიყვარულს უსამანოს, სიკეთეს უანგაროს და სახეებს უნიღბოს, აზრებს უნათლეს და ზრახვებს უბიწოს. მისნებს მიღწევაც, გულებს მხურვალეს, მეგობარს გვერდით მდგომს, სინათლეს თვალისას მეზობელს კარისას უშურველს, გულწრფელს და ბავშვივით უზაკველს, სამშობლოს დედას და არადეგინაცვალს, ვალებს გასტუმრებულს, შვილებს დაბრუნებულს, ძმებს თხილის გულის თანაბრად გამყოფლებს, ბევრის გამცემს და მცირედით კმაყოფილს. ქართული ჯიშის და ქართული ჯილაგის სიმრავლეს, ოჯახებს მყარსა და საფიცარს, მშვიდობას ქვეყნად და სიმშვიდეს სულისას, ერთიან, ძლიერ და აღდგენილ სამშობლოს გისურვებთ, გილოცავთ, გილოცავთ. მომდენო სტუმარი, უკანასკნელი სტუმარი და ყველაზე განსაკუთრებული სტუმარი მე ესე მგონია და მგონი გემრიელი ლუკმა ყველაზე ბოლოს არის ხოლმე არის ქალბატონი ლია ურუშაძე. მისი ოჯახი ყველასთვის ცნობილია ოზურგეთში. ეს არის ძალიან კეთილშობილი ოჯახი და ყველასთვის საყვარელი ოჯახი. ჩემი საყვარელი რესპონდენტი ამასთანავე. ქალბატონი ესე მგონია რომ ხელოვანების ოჯახში ახალი წელი სხვანაირად მოდის და განსაკუთრებულად მოდის. როგორ ხდება ეს ამბავი თქვენ? დიდი მადლობა თამთა, გილოცავთ ახალ წელს, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, სიხარულს, ღვთისწყალობას, თქვენ და სრულიად საქართველოს, ჩვენს ქალაქს და ყველა ადამიანს, ვინც ცხოვრობს საქართველოში. რაც შეეხება ახალი წლის შეხვედრას, რაიმე განსაკუთრებული, რა თქმა უნდა, არაფერი განსაკუთრებული, ჩვეულებრივად ხვდებით ახალ წელს, რა თქმა უნდა, ოჯახში, ეს არის უპირველესი სურვილი ჩვენი, რა თქმა უნდა, ოჯახში შვილებთან, მეუღლესთან და სხვა ოჯახის წევრებთან ერთად და ჩემთვის ეს ბავშვობიდან ესე მოდის, იმიტომ რომ ჩვენი დიდი ოჯახი ჩემს საყვარელ ძველ სახლში ერთად ხვდებოდით ახალ წელს, ყოველთვის გქონდა ნამდვილი ნაძვისხე, არაჩვეულებრივი ლამაზი სათამაშოებით და ჩვენს ბავშვობაში როგორც ეძახდნენ წვიმებით, გალამაზებული და გაწყობილი, რომელიც ჭერამდე იყო ხოლმე, რაღაცა ძალიან სასიამოვნო და ბავშვური განცდა არის ეს ჩემთვის და მახსოვს ძალიან კარგად და ეხლა ჩვეულებრივად
ხელოვნურ ნაძვის ხეს, მაგრამ ეს ჩემი უპირველესი სურვილი და ბავშვებზე მეტად მე მიხარია მგონია, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ნაძვის ხის აწყობა, გალამაზება, მისი მორთვა და ყოველ წუთში ვცვლი ვანაცვლებ და ძალიან დიდი სიყვარულით ვეკიდები ამ საქმეს. და რაც შეეხება შეხვედრას, ბოლო რამდენიმე წელია ჩვენ ხვდებით ახალ წელს ტაძარში. ბავშვი ჩვენ ესეთი ჩვენმა მამამ ესეთი ტრადიცია დაამკვიდრა, რომ ახალ წელს ერთად შევხვდეთ ბახვის წმინდა ენოს სახელობის ტაძარში და ძალიან მიხარია, ძალიან პირველად ასე ვიგძენი, რომ თითქოს უჩვეულო იყო, მაგრამ ეხლა ვგრძნობ, რომ ეს არის ძალიან სასიამოვნო, ძალიან დიდებული და ვართ ამითი ძალიან ბედნიერები და ყველას გილოცავთ ახალ წელს და მინდა რომ იყოთ ბედნიერები, ჯანმრთელები, გამრავლებულები და გახარებულები. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. დეკემბერს ქრისტე იშვა ბეთლემს აოდა ეს რომ წემსებმა გაიგეს მივიდნენ და თაყვანისეს მას ой да Ali
მე მგონი დღეს მოვახერხეთ ჩვენი სტუმრების უმრავლესობის შეკრება მაინც ასევე ყავდნენ ჩვენი ქალაქის ძალიან საინტერესო და შემოქმედი ადამიანები და მოვახერხეთ რომ სასიამოვნო განწყობა შეგვექმნა თქვენთვის. იმედი აგვიხდება ყველა ის სურვილი, რაც დღეს ითქვა, რაც ჩვენ თქვით და მომდევნო წელი იქნება ყველასთვის წარმატებული, საინტერესო და სიახლეებით ახსავსე. ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. დაგიბრუნდებით უკვე იანვრიდან, უკვე ჩვეულ რიტმში ლიტერატურასთან ერთად, ახალი სტუმრებით, ახალი წიგნებით და ახალი ემოციებით. კარგად ბრძანდებოდით.